გიორგი მამა მოკლა. ძმას თვალები დათხარა. ოჯახიანად კახეთიდან გააძევა და გვირგვინი დაიდგა. თავი ლიხთიმერისა და ლიხთამერისა, ორივე ტახტისა და სამეფოსა განმაერთიანებლად გამოაცხადა და არც აფხაზთა, ქართველთა, რანთა, კახთა და სომეხთა მეფობა დავიწყებია თავის ტიტულებში. გამაერთიანებელის შარავანდედისა რა მოგახსენოთ და ხალხმა ასეთი მხეცური საქციელისთვის ამ მეფეს აუგიორგი შეარქვა და ამ მეტსახელით შევიდა ის ჩვენს ისტორიაში. განსაკუთრებით ზემო ქართლმა გადაიტანა აუგიორგი შემოსევები, რადგან ის ქართლს ისე ექცეოდა, როგორც მოსისხლე ქვეყანას. წვავდა, აწიოკებდა, ძარცვავდა და მოსახლეობა ტყედ მიხავდა. როცა წერუნის ფერდობიდან მუხრანის ველზე დავეშვებით, არ შეიძლება შეუმჩნეველი დაგვრჩეს სარკინეთის ქედის ყურეზე მდგარი კარგად შემონახული მტკვრის ციხე. სწორედ ეს ციხე აქცია მაშინ ბაგრატ მუხრან ბატონმა აუგიორგის წინააღმდეგ ბრძოლის პლაცდარმად. აუგიორგი ხედავდა, რომ მისი რეალური მოწინააღმდეგე ბაგრატ მუხრან ბატონი იყო, ამიტომ 1512 წელს ქართლში შემოიჭრა და ბაგრატი ტურის ციხეში მოიმწყვდია. ალყა დიდხანს გაგრძელდა. ციხიდან ჩამიჩუმე აღარისმოდა. არ შეიძლება ამდენ ხანს საკვები ყოფნიდეთ მეციხოვნეებს. მართალს ამბობ მეფეო, რახანია ჩამიჩუმი არის მის ციხიდან. ალბათ დამშეულები არიან. აიღეთ ეს ღვინით სავსე დოქი და ციხეში აიტანეთ. ჩემგან მიართვით ბაგრატს. იოთამ. რა მოახსენო მეფეო? გუთხარი მეფიშვილი ბრძანდები და რახანია შენს ყელში ღვინوار გადასულა და მიირთვითქო. და სანამ შიმშილით სული გაძრობია, თავისი ხელით ჩამომიტანოს ციხის კლიტეები. თუ სიცოცხლე გინდა, მუხლზე მემთხოვდო. დახევი. ეს ამბავი 1000 ლეგენდისა თუ გადმოცემის სახით შემორჩა, მაგრამ წყაროების მიხედვით დაახლოებით ასე იყო. აუგიორგის ელჩი ციხის იმ დარბაზში შეიყვანეს, სადაც მუხრან ბატონი ალყაში ყოფნის მოწყენილობას კლავდა ღვინოში. შვილიც მობრძანებულა. მოსულის ყურადღება იმანაც მიიქცია, რომ ციხეში არავის შიოდა. ციხე დათმეთ,
სანამ შიმშილით არ ამომს დარხარტო. პირიქით, აუ გიორგისგან გამოგზანილ ღვინოსაც კი წაეტარა მუხრან ბატონი. მოიდა, დამისხე. კახურს მართლაც ანატრებული ვარ. არ დაანებეს და შეუმოწმეს. ემანთ მოწამლული არ იყოს. ჩვენებური მუხრანული მიართვით. ჩოლოყაშვილს. კეთილი იყოს შენი მობრძანება. ხომშვიდობა. საბოლოოდ აზნაურმა ბრძანება მიიღო და ციხის აუზში ყველაზე დიდი ორაკულის დაჭერას შეუდგა. იცი რას გეტყვი იოთა? ეს ორაკული შენს ძვირფას მეფეს წაუღე და ასე გადაეცი ჩემგან. ამდენი ხანი აქ სანზე დგახარ და ორაკული არ გექნება მირთმეული თქო. რომ მირთმევ მერე შინ წადი, თორემ იმდენ ხანს მოგიწევს აქ დგომა. შეიძლება ჭაღარაში შემოგერიოს. ცოცხალმა ორაგულმა აუ გიორგის ისედაც ცუდი გუნება მთლად წაუხდინა. ტყრის ციხეს ალყა მოხსნა და კახეთში გაბრუნდა. მისგანვე მოკლულმა მამამ აუ გიორგის მტკიცე სამეფო დაუტოვა. ეკონომიკურად და სამხედრო ორგანიზაციით კახეთი მაშინ ქართულ სამეფო სამთავროებს შორის ყველაზე ძლიერი სახელმწიფო იყო. ალექსანდრე კახთა მეფემ მანამდე დაქსაქსული კახეთი ახლებურად მოაწყო. სამეფო 30 წლის სამხედრო ერთეულად დაყოდა. მათ ერთგული აზნაურები ჩაუყენა მოურავებად. ეს 30-ი სამოურავო 4 სადროშოდ დაყოდა. სადროშოებს სარდლებად ეპისკოპოსები დაუდგინა. ეკლესია იყო გარანტი იმისა, რომ ბრძოლის შემთხვევაში მოურავი თავისი სამოურაოდან ბოლო კაცამდე გამოიყვანდა მეომრებს და მეფის პირველივე დაძახებისთანავე დადგებოდა მისი დროშის ქვეშ. ბაგრატიონების კახური შტო გაერთიანებული საქართველოს მეფე გიორგი მერვედან იღებდა სათავეს. ამიტომ კანონიერიც იქნებოდა ამ სამეფო ოჯახის გვირგვინ ქვეშ საქართველოს გაერთიანება. აუ გიორგი არ იყო ის პიროვნება, ვინც მოხერხებულად გამოიყენებდა კახეთის სიძლიერეს და განახორციელებდა იმ მიზანს, რაც დროშაზე ეწერა გამაერთიანებელი ლიხტინერისა და ლიხტამერისა. მის უაზრო ბრძოლას შედეგად მხოლოდ და მხოლოდ ძმათა შორის დაურილი სისხლი მოზდევდა და მოაზრობას ბოლო უნდა მოღებოდა. აუ გიორგი ვინმეს უნდა შეეჩერებინა. 1513 წელს აუ გიორგი ისევ შეეჭრა ქართლში. ზემო ქართლი აოხრა. ნაძარცვი თავის ლაშქარს აკიდა და კახეთში გაისტუმრა. ისე იყო გათავხედებული გიორგი კახთა მეფე, რომ სიფთხილე სულ გადააწყდა. თავისი ჯარი ალაფიანა წინ გაისტუმრა და თვითონ მუხრანის ველზე გაინადირა. ბაგრატ მუხრან ბატონიც ამას ელოდა. აი აქ, სადღაც სოფელ ძალისთან, აუ გიორგი თავისი ამალიანად შეიპყრო და მტრის ციხის დილეგში დააბა.
როგორ გაბედე ხთი კურთხეული მეფის დილექსში დაბმა. უფლის არ გეშინია. ხთი კურთხეულის. თუ მამის მკვლელის. ეგ შენი გასარჩევი არ არის. შენ ჩვენი მოდგმის ყველა კანონი დაარღვე. გარდა იმისა, რომ შობელი მოკალე. უფრო დიდი სიწმინდე გათელებ ახქვეში. თუ აღმზრდელს არ უსწავლებია, მე შეგახსენებ. დედამიწის გვირგვინოს ან გვართა შორის ორი მოდგმის სისხლის დაღვრა იკრძალება. ბაგრატიონების და ჩინგიზიდების. თუ სისხლი ბრძოლაში არ არის დაღვრილი. ასე რომ ღვთისნებას ვასრულებ და არაფრისაც არ მეშინია. რა სითხო ჩემგან? პირდაპირ მითხარი. ლევან ბატონიშვილს. ლევანი 7 წლისაა ჯერ და მეფობას ვერ შეძლებს. გუშინგი თბილისში მეფე დავითის სამეფო დარბაზმა. კახეთის სამეფო გააუქმა. და ქართლ შემოუერთა. იგვერს აკე შენ თვითონ ჩაგვიგდე კახეთი. შენი უთავრობით ხელში. ჯერ კიდევ ცოცხალი ვარ. აღარ ხარ ცოცხალი. აკი ბაგრატიონის სისხლის დაღვრა არ შეიძლებაო. სისხლი არ დაიღვრება. ინახართ. სურები ვართ ბატონიშვილო. ვისები? მოგზარისები. იმ მოგზარისი. ამასთან საიდან მოხდით? ამა რომ მოკლეს ოპლად ვეყარებით. გიორგი მეფემ ბატონმა და კახეთს მამამული მოკცა. უცოდველი სისხლიც ბევრი გაღრევინათ. ჩვენი ვალი დამსახურია.
ეგრე ვარ დაზილები. აცგენებს დაგუწყვიტე. ჭადი ჯვარში. ამოწყვეტილი აზნაურის მამულზე დაგასახლე. ნახოთ ერთ როგორი სამსახური შეგიძლიათ. იქნება სამართლიანია, მაგათი ჩამოგიდება. ომში ნახოთ როგორი ხმლები არის. სულ ომში იყო ქვეყანა და კარგ მეომარს თუ მიტევებადი დანაშაული ჰქონდა ჩადენილი, სიკვდილის განაჩენს ნაკლებად გამოუტანდნენ ჩვენში. ადამიანს ჰქონდა საშუალება ერთგულებით გამოესყიდა დანაშაული. მაშინ აბა ვინ იფიქრებდა, რომ წლების შემდეგ ავგიორგი შვილთაშვილი დავითი ცოლად შეირთავდა ბაგრატ მუხრანბატონის შვილიშვილს ქეთევანს, ქეთევან წამებულს. ბაგრატ მუხრანბატონმა მაშინ შეუძლებელი შეძლო, ზუსტად გამოიყენა ავგიორგის სიმჩატე და ქართლზე ბევრად უფრო ორგანიზებული და ძლიერი კახეთი სუსტ ქართლს შემოუერთა. იდგა 1513 წელი. ამ ორი სამეფოს გაერთიანებით ერთიანდებოდა აღმოსავლეთ საქართველო და შესაბამისად დიდი სამხედრო ძალა. მართლაც დიდი ნაბიჯი იყო მაშინ ქართლის და კახეთის ერთ სამეფოდ გაერთიანება, მაგრამ ამ ამბებს ფხიზლად ადევნებდნენ თვალყურს სამცხეში და იმერეთში. მათ სხვა გეგმები ჰქონდათ. ხომიდის შენი მოძღვარი დღეის ზორც ცხეთაში მთავარეპისკოპოსთან? მიდის. ოდა შეაპაროს საუბარში. გაერთიანებული ქართ-კახეთის სამეფოსთვის მთავარი საფრთხე მაინც ავგიორგის ერთადერთი მემკვიდრე ლევან ბატონიშვილი იყო, რომელიც კახელ თავადებს საგულდაგულოდ ყავდათ გადამალული.